გრძელი ფეხების შემხედვარე სავარაუდოდ მამაკაცების სხვა ვეღარაფერს ამჩნევენ. მაგრამ გეტყვით, რომ რუსი მოდელი ვალენტინა ამ შემთხვევაში ქართველი დიზაინერის რამაზო რომას რამოდენიმე კაბას წარმოაჩენს. Art Palace-ის AP სტუდიოში ცნობილი თურქული ჟურნალის Quality-ის გარეკანისთვის ფოტოებს ჯიჯი რეჯინი ამზადებს. Макс, я хочу тебе в Стамбул, что ты хочешь престижу журналиста, рогава, это да. Ну, чем дизайн, это его скапа. Хода, ну, Валентина Сигебен, ам проект чита, Валентина Сванахе, чем фотоэби. Валентина Родква, Нахаро, фотоэби, замой, это надо. Митхаро Вингада его фотосессия, вот там, вот харчи Мегобария, Сакартвелодан, Твилисиден, Дзан, Ничиери фотографии, Джиджитко. Когда увидела работу Джиджи, была поражена очень хорошего качества. Я надеюсь, что у нас будет хорошая работа. В общем, в восторге от людей в Тбилиси, от погоды, город очень красивый. Также очень люблю наряды моего любимого Рамаза Ромы. Валентина Джиджистан чамовида дамзадебац дайцхо. Рамодениме гулахтили костюмидан цнобили фотохеловани саболо вариантебс арчевс. Да Quality-ის გამომცემლობას გადაუგზავნის. Руси модели прияла журналист гарекканзе момавали твис саахалцло номерში გამოჩნდება. Როგორც უკვე გითხარით, კაბებიდან გამომდინარე საკმაოდ გულახდილი ფოტოსესია Art Palace-ის AP სტუდიოში მიმდინარეობს. ჯიჯის თქმით, შედეგი მაქსიმალურად დახვეწილი და გლამურული იქნება. მიუხედავად იმისა, რომ მოდელი საკმაოდ სექსუალური და მიმზიდველი ქალია, ფოტოხელოვანი ვულგარული იმიჯის შექმნას არ აპირებს. აქცენტი მაინც რამაზო რომას კაბებზე კეთდება. ეს იქნება ძალიან ისეთი ანუ ყოველ ეს სიტყვა, მაგრამ გლამურული, ასე ვთქვათ, ფოტოსესია, სადაც იქნება ლამაზი გოგო, ლამაზი ტანსაცმელი, ცოტა სექსი, ცოტა ასე ვთქვათ, მაგრამ არა ვულგარულობა, რა თქმა უნდა, რა, თუმცა არის რაღაც შემდეგი კოსტიუმები საკმაოდ ასე ვთქვათ, ისეთი როგორ თქვა, თამამი ალბათ, მაგრამ ლამაზი და ძალიან ისეთი რა, ანუ ხალური. Цота секси, цота грцели пехеби да саинтересо имиджи. Ам ингредиентебис гамоқенебит зустад вицит, ром Джиджи гансакутребул сахес шекмнис. Чегахсенებთ, ром ქართველი ფოტოხელოვანის და დიზაინერის რამაზო რომას მიერ დამუშავებული ერთობლივი იმიჯი მომავალი თვის Quality-ის გარეკანზე გამოჩნდება. ფოტოები AP სტუდიოში მზადდება, მაგრამ იმასაც გეტყვით, რომ ზემოთ ხსენებულ დაწესებულებაში საბჭოთა პურის რიგის არ იყოს ადგილის დაკავება რთულია. Джиджи ყველაფერს არიღებს, Джиджи რასაც უნდა, იმას იღებს. Но если заплатить много, он всегда снимает. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, Джиджи რეჯინი და AP სტუდიო გახსნის დღიდან თავის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადგილია, სადაც ხშირ შემთხვევაში კომერციულთან ერთად არაკომერციული და გაცილებით საინტერესო ნამუშევრები იქმნება.